Είτε βερθαλμόκες άλμε πίτ. Ჩვენი დღევანდელი საინტერესო ვებინარის თემაა ფრაზები, რომელიც არ უნდა გამოვიყენოთ მოსწავლეებთან. ქალბატონი ნუნა შალამბერიძე მოგვაწოდა, ეს ძალიან საინტერესო თემა. კიდევ ერთხელ უღმეს მადლობას მოახსენებ ქალბატონ ნონას, მის მეგობრებს, ბატონ როლანდს, თქვენ კოლეგებო დაინტერესებისათვის, აქტიურობისათვის, მოტივაციისთვის, ჩვენ ჯგუფის სახელს მე მგონი ვამართლებთ. უღმესი მადლობა და წარმატებები მინდა გისურვოთ. გისმენთ ქალბატონო ნონა. კარგი, დავიწყებთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით კოლეგებო და კიდევ ერთხელ გაგაცნობ ჩემ თავს, მე ვარ შალამბერძე ნონა საჩხერის აკაკი წერეთლის სახელობის პირველი საჯარო სკოლის დაწყებითი კლასების პედაგოგი. ამ ეტაპზე ვასწავლი პირველ კლასს. როგორც ქალბატონმა ნატალიამ აღნიშნა, ჩვენი ინიციატივით ვცდილობთ, რომ გარკვეულწილად ჩვენი მოსაზრებები გაუზიაროთ პედაგოგებს. ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ჩვენ არ ვახვევთ თავს პედაგოგებს, გინდა თუ არა ეს მეთოდები, ეს აქტივობები, აი გამართლებულია და თქვენს გამოიყენეთ. ჩვენ გამოცდილებას გთავაზობთ. თქვენ მოგვისმინეთ, მოგეწონებათ, შეგიძლიათ გამოიყენოთ, არ მოგეწონებათ, პირიქით ველოდებით რჩევებს თქვენიდან, იმიტომ რომ ძალიან მე ვთქვი, რომ ეს ჯგუფი, მოტივირებულ პედაგოგთა ჯგუფი ამართლებს იმ სახელს, რომ ჩვენ ერთ საქმეს ვემსახურებით და ერთმანეთს გაუზიაროთ ჩვენი პრაქტიკული გამოცდილებები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ძალიან საინტერესო თემა. ეს არის ფრაზები, რომელიც არ უნდა გამოვიყენოთ ბავშვებთან და შევეცადოთ ჩვენი ლექსიკონიდან ამოვიღოთ. როგორი კარგი გაკვეთილიც არ უნდა დავგეგმოთ, როგორი წარმატებული არ უნდა ვიყოთ ჩვენს პროფესიაში თუ საგნისოდნაში თუ გამოცდილებაში, თუ გარკვეული ურთიერთობა არ აგვაქვს ბავშვებთან, ასე თქვათ, საერთო ენას ვერ გამოვნახავთ, ჩვენ რა თქმა უნდა ვერ ვიქნებით იმ დონეზე და ვერ დაგვერქვება კარგი მასწავლებელი. მასწავლებელი ჩემი აზრით უფრო მეტად ფასდება, როგორი თანამშრომლოს მოსწავლეებს და როგორი ურთიერთობა და როგორ სიყვარულს გამოხატავენ ბავშვები მის მიმართ. და მე შევეცდები ახლა ეს ფრაზები გითხრათ. არ ვიმართლე თავს, შეიძლება მეც ბევრჯერ გამომიყენებია პრაქტიკაში, რადგან დამწყები მასწავლებელი ვიყავ თუ შემდგომ ვერ ვაანალიზებდი. ალბათ თქვენ შეგხვედიათ ეს ფრაზები, ან თქვენ თვითონ წარმოგითქვათ, ან ვინმესგან მოგისმენიათ, რა შედეგი მოყვებოდა ამ ფრაზები და როგორ განიცდიან ბავშვები და როგორ უკვირდებიან მასწავლებლებიდან თითოეულ წარმოთქულ ფრაზას. მე გავაზიარებ ახლა ეკრანს და შევეცდები დეტალურად გავიარო თითოეული. აი ეს ფრაზა. დიახ, დავიწყებ ამით. რა თქმა უნდა, პირველი კითხვა ასეთი ისმება: როგორი მასწავლებელი მოსწონთ ბავშვებს? და ეს ფაქტია და ამას ვერ ვარყოფთ, რომ თუ ბავშვებს მასწავლებელი უყვართ, რატომღაც ვადვილდებათ იმ საგნის შესწავლა და მასწავლებელი, რომელიც არ მოსწონთ, რატომღაც არ უყვართ და ვერ ინტერესდებიან ამ საგნის მხრივ. და კითხვა ასე დაისმება: როგორი მასწავლებელი მოსწონთ ბავშვებს? რა თქმა უნდა, ყველა პედაგოგს ის ნატრა და ოცნება არის, რომ მოსწავლეს აღიაროს მოსწავლე, მიიყოს პოპულარული და ძალიან დიდი სიყვარული დაინახოს ბავშვებიდან. ბავშვების ანთებულ სიყვარულით ანთებთვალებს, რომ ხედავ და დიდ სიტყვას გრძნობ, დამერწმუნდეთ. ეს უფრო მოტივირებულს ხდის და ცდილობ უფრო მეტი გავაკეთოთ აი ამისათვის. თუმცა ძალიან რთულია ალბათ მოსწავლეების პატივისცემის სიყვარულის და აღიარების მოყვება. ძალიან არც თუ ისე ადვილია. დამეწმუნეთ, კარგი განათლება, პროფესიონალიზმი, საგნის ღმასწოდნა ამისათვის საკმარისი არ არის. არ არის კიდე საკმარისი თითეულის ხასიათების ბევრი დადებითი მხარე. რაღაც განსაკუთრებული უნარჩვები უნდა ქონდეს პედაგოგს, რომ აი იყოს მოსწავლეებში აღიარებული, პოპულარული და უყვარდეთ ის ბავშვებს. გამოკითხვის შედეგად აი ხშირად ეკითხებიან ბავშვებს, როგორი პედაგოგი მოსწონთ მათ. და აი რამდენიმე შეხედულება მე ამოვიღე. მოსწავლეების მიმართ მოსწონთ პროფესიონალი მასწავლებელი,
მოსწონთ მეგობრული, ნოვატორი, შრომისმოყვარე, ტოლერანტული, სამართლიანი, მოწესრიგებული და რა თქმა უნდა მხიარული მასწავლებელი. და უშუალოდ ახლა თავი რომ არ შეგაწყინოთ, გადავიდეთ ძირითადი ფრაზები, რომლებიც არ უნდა გამოვიყენოთ მოსწავლეებთან. ეს ფრაზები, რომელმაც შეიძლება გარკვეულწილად არ იმოქმედოს მოსწავლეზე, მაგრამ შეიძლება იმდენად ცუდად იმოქმედოს ამ ფრაზებმა მოსწავლეზე, რომ მოტივაცია, რაც მას სწავლის მიმართ ქონდეს, საერთოდ გაუქრეს და საერთოდ ჩაიქნიოს ხელი მან სწავლაზე. კერძოდ, პირველი ფრაზა ასეთია: პოტენციალი კი გაქვს, მაგრამ არ იყენებ. და სანამდე მე თითეული აი ამ ფრაზის განმარტებას დავიწყებ, მინდა აღვნიშნო, რომ საგანმანათლებლო სტატიების ავტორი დოქტორი ქარვინი, როდესაც პედაგოგი, აღნიშნავდა თავის სტატიებში, რომ როდესაც პედაგოგი იყო, ძალიან ბევრჯერ ხმარობდა აი ესეთ ფრაზებს და შემდეგ ამაზე ნანობდა. შემდეგ დააკვირდა და დაინახა, რომ ბევრი მასწავლებელსაც სკოლაში შენიშნა, რომ გამოიყენებდნენ ისეთ ფრაზებს, რომლებიც არ იყო სასურველი მოსწავლეებისთვის. და დაიწყო კვლევა ამასთან დაკავშირებით. თავის სტუდენტებს, ანუ კურსდამთავრებულებსაც შეეკითხა და საკმაოდ მსუყესია შეკრიბა ეს ფრაზები, საკმაოდ მსუყესია გამოვიდა აი ამ ფრაზების, რომელსაც იყენებდნენ გაკვეთილზე მოსწავლეების წინაშე. შემდეგ ქარვინმა ესია, ასე ვთქვათ, შეამსუბუქა და 13 პუნქტამდე დაიყვანა. ის ძირითადი 13 ფრაზა, რომელიც ზოგიერთი კონტროლის მექანიზმს ეხება, ზოგი მოტივაციას, დანარჩენი კი კლასის მართვის საკითხებს და როგორია აი ეს ფრაზები ხა კონკრეტულად განვითარება. ასეთი ფრაზა: პოტენციალი კი გაქვს, მაგრამ არ იყენებ. ძალიან შეურაცხყოფილად ხსნოს მოსწავლე თავს, როდესაც აი ამ ფრაზას ეუბნებით. ზოგი თუ ამას მიიღებს ისე, რომ აი მას შეუძლია და უნდა გამოიყენოს და გამოამჟღავნოს ეს პოზიცია, შეიძლება მოსწავლემ საერთოდ დაკარგონ მოტივაცია აი ამ ფრაზის მიმართვის შემდეგ და ხელი ჩაიქნიოს საერთოდ სწავლაზე. უმჯობესია ტონი შევცვალოთ და ბავშვს ასე მიმართოთ, როგორ შემიძლია შენი შესაძლებლობების მაქსიმალურად გამოყენებაში დაგეხმაროთ. მოდი დაგეხმარები, რაც შენ შესაძლებლობა გაქვს, მაქსიმალურად გამოვიყენო. შემდეგი ფრაზა ასეთია: მე შენ იმედები გამიცრუე. მართალია, ბევრჯერ ყოფილა მოსწავლეს, რომ ჩვენთვის იმედები გაუცრუებია, ესეთი საქციელი ჩაუდენია, მაგრამ რატომღაც ასეთი ფრაზა ძალიან სყიდ ბავშვებს, როდესაც ვეუბრებით. ქარვინმა, როდესაც მოსწავლეებს გაესაუბრა, მოსწავლეებმა აღნიშნეს, რომ ვერ იტანენ ამ ფრაზას, როდესაც მას პედაგოგები ეუბნებიან. ეს ფრაზა თუ დაუკვირდებით, ეხება წარსულს, მომავალზე, და ჯობია, რომ აქცენტირება გავაკეთოთ მომავალზე. უფრო სწორი მიდგომა. აი ალტერნატიული ვერსია, რომელიც შეიძლება მოსწავლეებს ჩვენ შევთავაზოთ. როგორ ფიქრობ? სამომავლოდ ანალოგიურ სიტუაციაში თუ კი აღმოჩნდები, როგორ აჯობებს მოქცევა? ამის შესახებ ჩვენ თავაზობ, რომ ის მომავალში თუ კი ანალოგიურ სიტუაციაში აღმოჩნდება მოსწავლე, იქნებ დაუკვირდეს და ისეთი საქციელი არ ჩაიდინო. შემდეგი ფრაზა: რა თქვი? აი ზოგჯერ, როდესაც ბავშვი საუბრებით, ყოფილა შემთხვევა, რომ ბავშვი მიბრუნდა და რაღაც ჩაილაპარაკა. ამ დროს გვიჩდება სურვილი, რომ გავიგოთ, რა თქვა ბავშვმა ჩვენზე და ხდება ამას ესკალაცია მოყვება. რატომ ნუ მივაქცევთ ყურადღებას ბავშვმა, რა ჩაილაპარაკა? საერთოდ ნუ მივაქცევთ ამას ყურადღებას, ნუ მივაქცევთ ვერ გაგონილ შეპასუხებას. არა, საუცილებელი ჩვენ მასწავლებლები ვიყოთ ყოველთვის ბოლო სიტყვის ავტორები. შემდეგი განვიხილოთ, ეს არის: შენთვის თუ გავაკეთებ ამას, მაშინ ყველას, შენთვის თუ გავაკეთებ ამას, მაშინ ყველასათვის უნდა გავაკეთო. ქარვინი აცხადებდა, რომ სამართლიანობა სულაც არ არის თანასწორობა. შეუძლებელია დამერწმუნეთ კოლეგებო, კლასში ყველას ერთნაირად მოვეპყროთ, თან ამავდროულად სამართლიანებიც ვიყოთ. ყველა მოსწავლე არის ინდივიდები, დამერწმუნე, და ყველა მოსწავლე სჭირდება თავისებური მიდგომა.
არც ის გვინდა, რომ ბავშვი დავტოვოთ ისე, რომ ყურადღება არ მივაქციოთ და მოდი უკეთესია ასეთი ფორმით მივაწოდოთ აი ეს გამოთქმა. არ ვიცი, რამდენად შემიძლია ამის გაკეთება, თუმცა ყველანაირად ვხედავ, რომ რაიმე გზით დაგეხმარო და მე მგონი აი ეს გამოთქმა უფრო უპირიანი და უკეთესი იქნება. შემდეგი ფრაზა ასეთია, ძალიან გთხოვთ, მე ვერ გამორთავ აქედან მიკროფონს და ვიღაცა ჩართული აქვს და ცოტა ხელს გიშლის, ბოდიშის მოხდი. ეს წესებს ეწინააღმდეგება. აი მოვიდა ბავშვი, რაღაც გთხოვა და ვეუბნებით, არა, ეს წესებს ეწინააღმდეგება. წესები ქცევას არეგულირებს. მაგრამ ხშირად არსებობს რამდენიმე გზას, რომ არჩევანი გავაკეთოთ. ზოგიერთი მათგანი აუცილებლად ჩაჯდება რაღაც ერთ-ერთი აქედან არჩეული გზიდან, რაღაც ჩარჩოში შეიძლება სამართლებრივ ჩარჩოში მოვაქციოთ. უმჯობესია ვთქვათ, ვნახოთ, თუ შევძლებ შენს დახმარებას რეგულაციების ფარგლებში. ასეთი შემდეგი ნაცნობი ფრაზა არის კიდე ამ 13 ფრაზიდან: შენი ძმა და შენზე უკეთესია. ნუ რასოდეს შეადარებთ მოსწავლეს, მის დას, ან მის ძმას, ან კლასში საუკეთესო მოსწავლეს, აი როგორი კარგ დადები თუ არ ყოფი ჭრილში, არ უნდა შევადაროთ. ეს ძალიან აღიზიანებს ბავშვებს და თვითონ ქარვინი ამ საგანმანათლებლო სტატიების ავტორი ამბობდა: მე შვილიშვილები ხშირად მეკითხებიანო, რომელი უფრო მიყვარს ისინიო და წარმოიდგინეთ ახლა, რომ ჩვენ მე შვილიშვილებს მართლა გავსე პასუხი იმ შვილიშვილებიდან, რომელი უფრო მიყვარსო, რა მოხდება. ამიტომ ძალიან გთხოვთ, თავი შევიკავოთ ყოველთვის, რომ შევადაროთ ის ძმა ან თანაკლასელს, ან აი საერთოდ რომელიმე პიროვნებას. ესეთი ფრაზა: მომწონს ტომი როგორ ზის. ეს ამ გამოთქმის ძირითადი მიზანი ის არის, რომ ბავშვი დავსვათ მერხზე, მაგრამ ჯობია სათქმელს ნუ ვეტყვი კირიბად ბავშვს და ეს სათქმელი პირდაპირ უყურებ. ბავშვებო, დასხედით, შეიძლება ეს მიმართვა ჩვენ შემთხვევაში ამართლებს ეს გამოთქმა, მაგრამ მისი უფრო მეტი დადებით ყოველთვის გადასწონის და ყოველთვის არ გამოგვადგება იმისათვის, რომ ბავშვი სწორად მიუთითო და ვასწავლოთ როგორ მოიქცეს. შემდეგი ფრაზა ასეთია: თქვენგან არაფერი არ გამოვა. ძალიან გთხოვთ, გამორთეთ მიკროფონი, მე ვერანაირად ვერ შევძლებ, სხვაგვარად მაქვს პრეზენტაცია გაზიარებული და ვერ ხედავ. ალბათ, ნონა, მე ვცდილობ, მაგრამ ზოგიერთი ტელევიზორი აქვს, მე მგონი ჩართული და ფარავს. ალბათონო ფატიმა, გამორთე თქვენი მიკროფონი. ალბათონო მარინა, შენგან არაფერი არ გამოვა, ძალიან ნაცნობი ფრაზა არის და ბევრს ჩვენ ირგვლივ ნაცნობებს, რომ წარმატებას მიაღწიეს და წინსვლას მიაღწიეს, გაუხსენებია თავისი პერიოდის სკოლაში და აღნიშნავთ, რომ მე მასწავლებელი მეუბნებოდა: შენგან არაფერი არ გამოვა, მაგრამ ნახეთ დღეს როგორი წარმატებული ვარ და ყოველთვის თავი უნდა შევიკავოთ აი ამ ფრაზის გამოთქმისგან. და თვითონ ქარვინიც ამბობდა, რომ ვერანაირად ვერ წარმოედგინათო ჩემ პედაგოგეს, მე თუ პედაგოგი გავხდებოდი და საგანმანათლებლო სისტემაში მომიწევდა მუშაობა. ამიტომ ძალიან კარგი იქნება ამ ფრაზასაც თუ ამოვიღებ ჩვენ ლექსიკონიდან. შემდეგი ფრაზა ასეთია: თავი ვინგონია, ნუ თუ მართლაცურს მოისმინო, თავი მიგონია. ეს კითხვა ხომ გულისხმობს შემდეგ: შენ არ ხარ ჩემზე მეტად მნიშვნელოვანი. რაც უწევს, რაც ძალიან უაზრო ამბიციებს და კამათს და ჭიდილს იწვევს შემდეგ მასწავლებელსა და მოსწავლეებს შორის. შემდეგი ფრაზა ასეთია: ოდესმე გააჩერე ფენას. აი ზოგჯერ არ არის კარგი, რომ ბავშვს რაიმე მითითებას ვაძლებ ცინიკური გზით. აი შეკითხვით არაზროს მიუთითოთ ბავშვებს, რასაც მას ჩვენ ვეუბნებით, რომ გააკეთონ. აი მაგალითად: ოდესმე იზა მამას და ამას, ოდესმე მომისმენ, ოდესმე შეასრულებ დავალებას. თუ სათქმელი გვაქვს და მითითება გვინდა ბავშვს, მოვერიდოთ აი სინიკურ ფრაზის გამოყენებას და მას მიუმართოთ პირდაპირ სათქმელი, რისი მითითებაც გვინდა ჩვენ მოსწავლის მიმართ. კარგი.
იგი ფრაზა ასეთია: ბევრჯერ ჩვენთან მოსულა მოსწავლე დახმარებისთვის და რატომღაც გვითქვამს, რომ ახლა არ მცალია. თუ მოსწავლეს რაიმე სჭირდება, აი უესრად მოვიშორებთ თავიდან, აგრძნობინეთ, რომ აი მნიშვნელოვანია მისი დახმარება ჩემთვის. და მოდი ასე ჯობია, რომ უთხრათ. ახლა ძალიან დაკავებული ვარ, მაგრამ ჩვენთვის შენ მნიშვნელოვანი ხარ. თუ ძალიან გადაუდებელი არა, აი რასაც შემთხო, მოდი სხვა დროსთვის გადავდოთ ეს საუბარი, უკეთესი დრო შევარჩიოთ, მინდა რომ ძალიან კარგად მოგისმინო და რაც შემიძლია დაგეხმარო. ასაც ხშირად გამოგვიყენებია, რა თქმა უნდა, დამეთანხმებით კოლეგებო, თუ დააშავა მოსწავლემ, ხშირად ტელეკლასი დაგვისჭირა, ტელეკლასი დაიჭება, სანამ ვინმე არ აღიარებს. ეხლა კოლექტიური დასჭრა, რა თქმა უნდა, არასწორი მეთოდია. ყოველთვის არსებობს ბევრი მიზეზი და გზა, რომ თავიდან ავიცილოთ ეს კოლექტიური დასჭრა. მოსწავლეებმა უნდა ისწავლონ საკუთარ ქმედებებზე პასუხისმგებლობის აღება. მათ უნდა იცოდნენ, რომ მის მოსალოდნელ აქციას რა შედეგი მოყვება. მაგრამ თუ მე კლას დავსჭი, მთელი კლასის დასჯას გადავწყვეტ, მაშინ იმ მოსწავლეს, რომელსაც არ დაუშავები არაფერი, გაუშვება გარკვეული პროტესტის გრძნობა, რომ და იფიქრებს, რომ შედეგი სულაც არ არის დამოკიდებული კონკრეტულ საქციაზე. მე თუ ვიცი და კონტროლს უჭერ ჩემს საქციას, რომ აი ამ საქციელის გამო რა შედეგი მოყვება, სულაც არ არის დამოკიდებული კონკრეტულ საქციაზე. ჩვენ არ გვინდა ბავშვებს ეს ვასწავლოთ, რადგან ბავშვებს ამ შემთხვევაში მათ გაუჭირებათ პროტესტის გრძნობა. შემდეგი გამოთქმა ასეთია: რა გემართება? ხშირად ხედავთ, რომ ბავშვს აი რაღაც პრობლემები აქვს და ხმამაღლა კლასის წინაშე მას ეკითხებით, რა გემართება? მოდი და რა უნდა გითხრას ბავშვმა? შეიძლება მას ძალადობა აქვს, იზრდება ძალადობაში, აქვს ოჯახში სცემენ, არ უყვარს მშობლებს, თუნდაც ეკონომიური გაჭირვება აქვს, დედა ძალიან მძიმე თავად არის და აი ამაზეა დატვირთული. მოდი ნუდაოს ამ თავ შეკითხვას ასეთი ფრაზით მიმართავთ: თუ შევხედავ, რომ ბავშვს რაღაც პრობლემა აქვს, ჩემგან დახმარება სჭირდება, უმჯობესია ეს ფრაზა ამ ფრაზით შევცვალოთ. ხედავ, რომ პრობლემა გაქვს, მოდი ერთად ვიპოვოთ გამოსავალი. აი ეს მე მგონი უფრო სხვაგვარი მიდგომაა მოსწავლისთვის. ჩვენ გავიხილეთ ის 13 ფრაზა, ანუ კარვინის მიერ 13 ფრაზა, რომელიც შევეცადოთ, რომ არ გამოვიყენოთ ჩვენს, ასე ვთქვათ, ლექსიკონში, მაგრამ აი ამ 13 ფრაზის გარდა რაც ჩავერთეთ ახალი სკოლის მოდელში და კომპლექსური დავალების პრეზენტაციას ვიყენებთ, თუ ბავშვ უფასებთ დავალებას, ორი ფრაზა, რომელიც კიდევ დავამატებ კოლეგებო, ძალიან უნდა დაუკვირდეთ. რატომღაც ჩვენ ამ ფრაზებს არ ვაქცევდით ყურადღებას, შეიძლება ვაქცევდით, მაგრამ არ ვამახვილებდით ყურადღებას, მაგრამ და თუ. აი უსწორედ ბავშვს კონკრეტული მაგალითთან რო ავიღოთ, რაღაც დავალება მოიტანა ბავშვმა და მთხოვს შეუფასო განმავითარებელი კომენტარები და ამ დროს აი ჩემ კომენტარში მე ვთავაი ასეთ სიტყვას: მაგრამ. და თქვენ წარმოიდგინეთ თურმე ეს მაგრამ ნიშნავს, რომ ბავშვი ვიცი მე არასრულფასოვნებაზე, შენი ნაშრომი კარგია, მაგრამ. არასრულფასოვნებაზე, იგი ბავშვმა რაც გააკეთა, არასრულფასოვანია და ვერ აკეთებს ამ დავალებას. ამიტომ უჯობესია ეს მაგრამ მე შევჩვალო ტერმინით, იქნებ ასე ხო არ ჯობს, მოდი ასე ხომ არ გავაკეთო, შეგიძლია ეს შეცვალო. აი ეს უკვე სხვა მიდგომა, მაგრამ თუ ეს ტერმინი ნიშნავს, თუ შენ ამას გააკეთებ, მიიღებ, ანუ პირობას ვადებინებ მე ბავშვს თავისი შესრულებული დავალების შემთხვევაში, თუ ამას გააკეთებს, ვადებინე პირობას, რომ აი რაღაცა ეჭვის მომენტი მიჩნდება, რომ ვერ ვენდობი ბავშვს და ვადებინე პირობას აი ამ თუ ასე ვთქვათ სიტყვით. და არ არის ნამდვილად მისასალმებელი, როცა მასწავლებელი ადვილად ბრაზდება. მაგრამ დამერწმუნეთ, ძალიან რთულია.
ჩვენ პედაგოგები მით უმეტეს ჩვენს უკან ძალიან რთული პროფესია გვაქვს მით უმეტეს ჩვენს უკან ჩვენი ოჯახებია ჩვენი პრობლემებით ჩვენი ასე ვთქვათ დაძაბულობით გარემოს როგორ ხედავთ როგორი დაძაბული სიტუაცია მაგრამ მეც როდესაც დამწყები პედაგოგი ვიყავი და ეხლაც ხშირად მესმის ასეთი სიტყვა და თქვენთვის ნაცნობია მასწავლებელმა ყველა თავისი პრობლემა უნდა დატოვოს სკოლის შესასვლელთან და ბავშვებთან შევიდეს მხიარული, თავისუფალი, მეგობრული, იდეებით სავსე. იმდანაც ცნობიარეებიანი ამ ბავშვები დამერწმუნე და ჩემზე გამოცდილი პედაგოგები მისმენ, იმდანაც ცნობიარეები ბავშვები, რომ იმ ყალბღიმილსაც ადვილად გრძნობენ. გრძნობენ შენს ოდნავ გამოხედვას და კითხულობენ სახეზე, გიხარია, გწყინს. ამიტომ, როდესაც ბავშვებს მასწავლებელი უყვართ, აი მცირე შეცდომას პატიობენ მას, მაგრამ თუ მასწავლებელს გარკვეულწილად პრობლემები აქვს ბავშვებთან ურთიერთობაში და არ უყვართ მასწავლებელი, არის ასეთი მასწავლებისგან თავს შეურაცხყოფილი და უსამართლობლის სხვებად მიიჩნევენ, როდესაც პედაგოგები აი ამ ტერმინებს გამოიყენებენ ბავშვების მიმართ. და ბოლოს, აი ესეთი ლევ ტოლსტოის სიტყვები ძალიან მომეწონა და დაცნობი იქნება ალბათ თქვენთვის, რომ თუ კი ბავშვებს დავანახებთ სიყვარულს, სითბოს, თანამშრომლობას, რომელიც ძალიან სჭირდებათ, ათმაგად დაგვიბრუნდება უკან და რა თქმა უნდა, იმაზე მეტი ბედნიერება არ არის პედაგოგისთვის, როდესაც ამდენი სიყვარულით ანთებულ თვალებს ხედავთ ბავშვებს. ჯერ ისედაც და დაძაბულია სიტუაცია და მოდით შევეცადოთ, რომ აი საკლასო ოთახში თუნდაც ყოველ გაკვეთილზე რაღაც ბედნიერება რაც შეგვიძლია ის შეუქმნათ ბავშვებს და თუ ბავშვი თავს ბედნიერად იგრძნობს დამერწმუნებით, ეს არის ყველაზე დიდი გასაღები წარმატების მიღწევის. და ასეთი სიტყვებით მინდა დავასრულო ამ ფრაზების შემდეგ, განმარტებების შემდეგ. თუ მასწავლებელს მხოლოდ საქმის სიყვარული აქვს, ის კარგი მასწავლებელი იქნება. თუ მასწავლებელს სიყვარული აქვს მხოლოდ მოსწავლის მიმართ, მამისა და დედის მსგავსად ის უკეთესი იქნება, ვიდრე მასწავლებელი, რომელსაც ყველა წიგნი აქვს წაკითხული. მაგრამ არც საქმისადმი და არც მოსწავლისადმი სიყვარული არ აქვს. თუ მასწავლებელს აერთიანებს სიყვარული საქმისათვის და მოსწავლეების მიმართ, ეს შესანიშნავი მასწავლებელია. კიდევ ერთხელ გეუბნებით და ასე დავიწყე საუბარი, მე არ გამიგოთ, აი ჩემი აი ამ გამოსული და რჩევებით მე არ უშვებდე შეცდომებს და უნიკალური რაღაც ჩემს გაძლებდე. მე თქვენთან ერთად ვცდილობ, აი ეს ფრაზები არ გამოვიყვანოთ, არ გამოვიყენოთ, შევიცვალოთ ბავშვებთან და უფრო წარმატებული და კარგი პედაგოგები გავხდეთ. ეს ეხლა თუ თავი არ შეგაწყინეთ, რადგან დაწყებითის პედაგოგი ვარ, როლანდმა მთხოვა, იქნებო რაიმეო, შეთავაზო კიდევ ნიმუშიო, აიო, აქტივობისო, დაწყებითის პედაგოგებსო და თუ მისმენთ, აი ეხლა მე გაჩვენებ თქვენ ქართულის ერთ მაგალითს, ქართულის გაკვეთილზე როგორ გავაკეთე კომპლექსური დაავადება და ძალიან საინტერესო აქტიობა მათემატიკაში, რომელიც გამოვიყენე, კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არ არის დოგმა, შეიძლება თქვენ უნიკალური გააკეთოთ, მაგრამ ძალიან გთხოვთ, არ უნდა იყოს ეს კრიტიკის საფუძველი, აგრესიული, ასე ვთქვათ, კომენტარების საფუძველი, რადგან მეც ვწალობ თქვენთან ერთად ყველაფერს, იმიტომ რომ გზნობ ამ ჯგუფში კომფორტულად თავს და თქვენი კომენტარებით მე კიდე უფრო ვცდილობ რავალხრივ გავხადო ჩემი მუშაობა და უფრო უკეთესი კომპლექსური დავალებები თუ აქტივობები დავნერგო ჩემს მოსწავლეებს. ეს არის ქართული ენა პირველ კლასში, ჩვენ გავდიოდით ასეთ თემას, ეს იყო ჩიტი და მელა, ზღაპარი. და ასეთი კომპლექსური დავალება, რომელიც თავის სამიზნედ ცნების დაუკავშირებელი ტექსტი, ტექსტის გაგება, ინტერპრეტაცია, კვიდრი წარმოდგენები იყო ასეთი ტექსტში, პირდაპირ, არაპირდაპირ მოცემული მინიშნევები საფუძველზე შესაძლებელია დასწნობის გამოტანა, ტექსტის სიგნისეული გააზრება, ახალი იდეების გამოყენება, ტექსტის წარმოდგენა ახალი განსხვავებული ფორმის კუთხით. კლასი პირველი.
რა თქმა უნდა, დამეწუნა პირველ კლასს ეხლა დაიწყო, დავამთავრეთ საამბანო პერიოდი და ეხლა დავიწყე ტექსტებზე მუშაობა, ჯერ კიდევ კარგად გამართულად, რა თქმა უნდა, არ ვიცით აზრის ჩამოყალიბება, მაგრამ შევთავაზე, ნახე, აი ეს კომპლექსური დავალება, აი ასე კომპლექსური დავალება. თქვენ წაიკითხეთ ზღაპარი, ჩიტი და მელა. დახატეთ ან შექმნენ ილუსტრაცია, ვსწავლობ თამაშის გამოყენებით ამბისა. რა მოხდებოდა ჩიორას დასახმარებლად, კეთილი სანდრო რომ არ გამოჩენილიყო. ან ნახატით, ან დაუშვათ, ვსწავლობ თამაშს და შემდეგ პრეზენტაციაზე გამოდიოდნენ ბავშვები და რა ამბავი მოიგონეს თუნდაც აი ამ ზღაპრის გაგრძელების მისეული ვარიანტს რამდენიმე სიტყვით ამბობდნენ, მაგრამ სანამდე მე დაუშვათ პირდაპირ უშუალოდ კომპლექსურ დავალებამდე გადავიდო და გარკვეული აქტივობები გავაკეთე. რა თქმა უნდა, პირველში ტექსტს ვაცნო, ვამუშავებ კითხვაზე, აი აქ მე დამავიწყდა ჩანიშნა, რომ მეორე დღეს როლურ კითხვაზეც ვამუშავე, გაინაწილეს როლები ბავშვებმა, გავიგეთ, გავიაზრეს ტექსტის დასაწყისი, აი ამ ზღაპრის შუა ნაწილი, დაბოლოება, როგორ ვითარდებოდა სიუჟეტი და შემდეგ დღეს მივეცი ასეთი აქტივობა. აი ილუსტრაციები ავიღე აი ამ ზღაპრიდან, თხოვე ბავშვებს რომ როგორც არის თანმიმდევრობა განვითარებული ზღაპარში ამბის ილუსტრაციები აი ესე დავალაგეთ დაფაზე. და რა თქმა უნდა ბავშვების დახმარებით აი თანმიმდევრობით დავალაგეთ ეს ილუსტრაციები, რომ ჩიტი მელა ჩიტს ემუქრება, შემდეგ ჩიორა მოიწყინა, სანდრო დაასჭივლა მელას და ბოლოს მელა გაიქცა და შესაბამისად მე დავეხმარე ბავშვებს, რადგან მათთვის ახალი იყო, მოკლე გეგმა შევადგინეთ აი ამ გაკვეთილის, აი ამ ზღაპრის. შემდეგი აქტივობა ესეთი ცისფერ ღრუბელზე ამოვჭერი და მივაწოდებ ბავშვებს შესაბამისი სიტყვები. დაასახელეს ბავშვებმა აი ამ ზღაპრის პერსონაჟები და თხოვე ბავშვებს თითოეულ პერსონაჟს ჩემი ეწოდებინა სიტყვებით შეუსაბამო დაახასიათონ აი ამ სიტყვებს და ხედავ ჩიორა თავის შესაბამის სიტყვებს, რო ის არის მშრომელი, მზრუნველი, ერთგული, გოთბილი, აგრეთვე მელას შესაბამისი სიტყვებით შეაფასეს დაახასიათეს და ჩვენი კეთილი სანდრო. და აი ამის შემდეგ უკვე, როდესაც ჩვენ უკვე კარგად გავიაზრეთ ეს დავალება ამ ზღაპრის შინაარსი, თავის ნაწილები და ეტაპები და ბავშვებს მივეცი აი ამ და ხედავთ ახლა ეს პირველი კლასია და ნახატებით შესაბამისად შეასრულეს, მაგრამ საინტერესო იყო ის ვარიანტები, რომელმაც თვითონ მოიფიქრეს. პირველ ნახატზე ხედავთ, რომ მელა გალიაშია ჩასმული, ერთი თავისი ფანტაზიით თითქოს ტყეში სეირნობდი, გავიგონეთ ჩიორას ჭიკჭიკი, გავჭდი იქ, მელა დავიჭირე ჩავში გალიაში და წავიყვანე ზოოპარკში და ასე გადავარჩინე ჩიორა თავისი ბარტყებითო. მეორე მაი ბარბარებულსიძემ აი მოიფიქრა და თავისი ვარაუდი ასე მოგვაწოდა, რომ იქვე ახლოს ყვავების სახლი იყო, ხედავთ ალბათ ტოტებზე ყვავები ზის, მოპრიდნენ, მელას ჩაუნისკარტეს და მელა გააქციეს და ჩიორა გადაარჩინეს. მესამე შემთხვევაში, აი ნახაც ახლა მე ყველა შემთხვევა არ მომიტანია, რომ თავი არ მოგაბეზროთ, მესამე შემთხვევაში კეთილმა ფერიამ გამოუშვა პეპლები, ნახეთ პეპლები ჩანს ხის თავზე, გამოუშვა პეპლები, პეპლები დაეკეთილმა ფერიამ, პეპლები დაეხმანენ ჩიტს და ჩიორას და თავის ბარტყებს და ისინი სხვა ტყეში, სხვა ხეზე გადაიყვანეს და მელა ვერ შეუჭამა ბარტყები ჩიორასო. აი ეს შედეგი მივიღეთ ერთ-ერთი კომპლექსური დავალება და მისი შრომის ეტაპები გაგაცნეთ. ეხლა მე მინდა მათემატიკის ერთ-ერთი აქტივობა გაგაცნოთ კიდე. მოგეხსენებათ ბავშვებს, ძალიან მოსწონ თუ მე აქტივობებს მიაწოდებ რაღა თამაშის ფორმით, ზღაპრის გმირების ფორმით. ამ შემთხვევაში იმდენად ინიციატივას და მოტივირებას ავლენენ ბავშვებს, რომ შეუმჩნევლად გამრილ მასალასაც იხსენებენ, რაც აქვს შესწავლილი, ამავე დროს სწავლობენ, იქავე სწავლობენ, აი ამ თამაშის დროს განსაკუთრებით უჯგუფებში ვაძლევ, თუ რაიმე საკითხი მათ კიდევ გამორჩა სასწავლი და ასეთი რომ მოვიფიქრე. ის ყოველთვის დავალებები. Ну, მოვიფიქრე, რომ წერილი გავაკეთე, რომელიც ბავშვებმა არ იცოდნენ და გავიკვირე, რომ წერილი დამთა მაგიდაზე და ეს ხშირად გაგიკეთებიათ ალბათ უბრალოდ ასეთი მსგავსი და ეს არ არის ახალი, მაგრამ მე ჩემეულ ვარიანტს შემოგდავა. და დავაკითხე ბავშვებს წერილი, მოსწავლე, მოგესალმებით ბავშვო, მე ჭკუის კოლოფა ვარ, თქვენ შესახებ ბევრი რამ ვიცი, შორი
გაკვირდებით და ნუ გამოგიგზავნეთ, აი მოკლედებით ამ წერილში ნაასრო, გამოგიგზავნეთ დავალებები მათემატიკურ, რომელიც მე ბავშვების ჩუმად ოთახის სხვადასხვა კუთხეში დავმალე, რომ ბავშვებმა არ იცოდნენ და შემდეგ წერილის ბოლოს იყო პირობა, აი ასეთი პირობ დავალებაში რა იყო, სად იყო ეს დავალება დამალული, მეორე, მესამე და ასე შემდეგ. ბავშვები დავყავით ჯგუფებად, რომ არეულება არ ყოფილიყო და აი მთელი კლასი დავუშვათ ერთი დავალების მიმართ საძებნად აწესულიყო, მაგრამ შესრულების დროს იმდენად ემოციები გამოიწვია ამ დავალების შესრულებამ, მაინც მთელი კლასი ჩაერთო და ძალიან ხალისიანი იყო. პირველი დავალება იყო კუბიკები, რომელიც დააწყეთ ამინდეულად. მეორე დავალება იყო შეუსაბამი საგნები ერთმანეთთან, შესაბამისობა იყო და შემდეგ უნდა შეედარებინათ ეს საგნები. მესამე, აი სათამაშო კვეთში იყო ჩადებული გეომეტრიული ფიგურები, რომელიც მოძებნეს ერთ ადგილზე მინიშნებით, სად იყო დამალული და ბავშვებისთვის უნდა გაიცნოთ ეს გეომეტრიული ფიგურები და აეწერათ. მეოთხე იყო მოცემული რიცხვები და უნდა ამოერჩიათ კენტი რიცხვები და დადობით დაალაგებინა და მეხუთე დავალება იყო ხუთში იყო მაგნიტურ რიცხვები პლუს მინუსის შემდეგ აიწყოთ გამოსახულებები. და ეხლა რა ემოციები გამოიწვია ბავშვებში, აი ეს არის პირველი, როცა კუბიკებს აწყობდნენ და ნახეთ როგორ ააწყვეს თანმიმდევრობით ეს ძალიან კუბიკები რიცხვების გამოსახულებით, მეორე დავალებაზე აი ამოარჩიეს და თვითონ ააწყეს რიცხვები, კენტი რიცხვები, გააკეთეს ეს ყველაფერი, ერთად იშრომეს. შემდეგი იყო აი პიროსურაძე შესაბამისობა თითოსოკოს თითო მაწყი შესაბამი უნდა, მაგრამ იქ რომელი საგანი მეტი იყო და შედარებით რომელი ნაკლები შეადარეს ერთმანეთს, გეომეტრიული ფიგურები. და ისეთი იყო ეს დავალება. რა ვიცი, მე გაგაცანით დღევანდელი ჩემი საუბრის თემა ეს იყო. მე მგონი თავი არ შეგაწყინეთ. ველოდები თქვენს შეფასებებს. მოგეწონათ თუ არა, ან რა დავამ რა შემისწორეთ, იქნებ თქვენს გაქვთ ისეთი ფრაზები, რომელიც მე აქ არ მიხსენებია და ხშირად არ უნდა გამოვიყენოთ, ველოდები თქვენს შეფასებებს. უკრბესი კოლეგები, ვიციოთ ხელი, ვისაც გვაქვს რაიმე შეკითხვები ან იქნებ თქვენ გაქვთ განსხვავებული. დიახ, იმიტომ დროთა განმავლობაში ფრაზებიც ალბათ მომრავლდა, ვიყენებთ, ამას ვერ უარყოთ, ფაქტია, შემეც ზოგჯერ ხმას ამიწევიან, ეს ჩვენი ცხოვრება რა სიცამ ამას ვერ წავუვართ, მაგრამ უნდა ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში, რომ ამოვიღოთ ეს ფრაზები ჩვენი ლექსიკონიდან. ველოდები თქვენს შეფასებას, მე მგონი ხშებოს გამოყენება რა ცუდ შედეგზე გავდივართ, რა ხდება? აი ბავშვებო, მისმინეთ ბავშვებო, რატომ თვლიან რომ ძალიან ცუდია? რომელი ფრაზა? აბა ქალბატონო, ვერ გავიგონე? ხშირად, როდესაც მიმართავ ბავშვებო, დავიწყოთ გაკვეთილი, აბა ბავშვებო, რატომ თვლიან რომ ხშირად სიტყვა ბავშვებო არ უნდა მიმართო და არ უნდა იხმარო გაკვეთილზე? მე არ თვლი, მე პირადად არ თვლი აი ბავშვებოს. ხშირად ბავშვებოს ხმარება უარყო, არ ვიცი რა სიწვევს. აი განსაკუთრებით მე გამომჩა ამ ფრაზებში არ არის, ძალიან არ მოსწონ ბავშვებს, როდესაც გვარით მიმართავთ. აი ეს დამავიწყდა, როდესაც გვარით მიმართავთ. აი სახელი ჯობია ბავშ მიმართოთ, აი ყოველთვის ბავშვებო მომისმინეთ, არ ვიცი ხა ჩემთვის კონკრეტულად შენ არ მოწონთ თვითონ, იმიტომ რომ სრაფათ უნდა მალე უნდა გაიზარდნონ და ეხა ჩვენ გვინდა ბავშვები. შეიძლება ეგ, იმიტომ რომ ძალიან არ მოწონთ გვარით მიმართავთ. და განსაკუთრებით ჩემ პრაქტიკაში შემქმედრია და ძალიან უკვირდები დაწყებით კლასებში, პრობლემა აქვს წინარმეხზე ჯდომის. რატომღაც პრივილეგია გონიათ ბავშვებს, რომ წინარმეხზე აი რომელსაც მასწავლებელი აჯეს, ის განსაკუთრებით პრივილეგიით სარგებლობს, ამიტომ ხშირად ვცვლი ხოლმე, ან აუხსნი, ან განუმარტავ რატომ, რისთვის და ვცდილობ აი ამას ბავშვები თვლიან, რომ მასწავლმა გამომარჩია მე თუ უკანამეხზე დამსვა. რა ვიცი, მე ასე ვცდილობ ჩემს პრაქტიკაში, რომ შევცვალო და უშვათ ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე,
რაღაც მაინც გამონაკლისები დაუშვათ. ეხა ბავშვებო სწორად აღნიშნა ქალბატონმა ნატალიამ, შეიძლება ამიტომ ცდილობენ რომ მალე გაიზარდონ და უფრო სახელით მიმართვან მოსწონთ. აი ეს არ კიდევ ველოდები, აბა თუ რაიმე შემიძლია ჩემი პრობლემა თქვენს გისმეთ, მეც მივიღებ ჩევებს. ჩემს პრაქტიკაში ხა როგორც ფრაზებთან დაკავშირებით მეც ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ ზოგადად, თუმცა არ არის გასაკვირი რომ ზოგიერთი ისეთი სიტყვა ფრაზა გაგვეპაროს რომელიც მოსწავლისთვის არ არის დაუშვათ. სულ არ იყოს უწინარი ფრაზა არის, არ არის არანაირად შემცველი რაიმე, უარყოფითი კონტექსტი არ აქვს, მაგრამ ნუ მოსწავლეს გააჩნია, ჩვენ ყველა ვიცით ჩვენ ჩვენი მოსწავლეების ხასიათი, ასე რომ ვთქვათ, ვიცით რა მოსწონთ, რა არ მოსწონთ და ამ კუთხით, ნუ ზოგჯერ როცა არ არის ის ყურადღება, რა ყურადღებაც მე მინდა გაკვეთილზე მქონდეს და რაღაც არ ხდება ხო მოსწავლეებმა ერთ ყოველს გადაუღალათ. მე მითქვამს ეს ახლა ყველა კლასი, მრავალრიცხოვანი კლასი ყავს ჩვენ სკოლაში, არც ერთი ჯგუფი არ არის, კლასი არ არის 25-ზე ნაკლები, 32 ყავს ჯგუფებში. და თავისთავად ხადია, ხმაც რომ არ ამოიღონ და ხმამაღლა ისე თქონ, მაინც არის გარკვეული ტიპის. ასეთ შემთხვევაში ვიყენებ ასეთ მეთოდს. მოდი მე გავჩერდები ახლა, დავისვენებ ჩემ ყელს, დავასვენებ ყელის პრობლემა ჩვენ ზოგადად მასწავლებლებს. პროფესიული დაბადებაა. დავასვენებ ჩემ ყელს, ძალიან გთხოვთ, მომისმინეთ თუ არა და მაშინ ვინც ხმაურობს ან ვინც არ მისმენს, აქვს აგერ სათქმელი, უფრო კარგად შეუძლია ეს საკითხი ახსნას და მოდი აპა შენ გამოდი, პირობითად ვამბობ ნატო და შენ გააგრძელე ჩემი ასახსნელი მასალა და არა მასწავლებლო, არა მოგისმენ და აგრძელებენ. აი ეს მეთოდი კარგად ჭრის ჩემთან პირადად, ჩემს პრაქტიკაში ახლა რაც ამაქვს. ყურადღების სწორია, იმიტომ როდესაც მასწავლებელი თუ და ტრენერი აი პირადად ატარებს ტრენინგს, აი სწორი მიდგომაა ქალბატონ ნატალია, როცა შედავ რო აი დარბაზში ან ოთახში რომელიმე აქტიური აქტიურობს თითქოს ირონიულად, იცინის თითქოს გადაულაპარაკებს და არ გისმენს, ერთ-ერთი კარგი მეთოდია რომ აი ეს რაღაც შეეკითხო იმ დროს, რაღაც ჩართო რაღაცნაირად აი ამ საუბარში, რაღაც აზრი კითხო და ამ შემთხვევაში ძალიან ამართლებს. და ხა განსაკუთრებულად დაწყებითებში ძალიან ფრთხილად ჭირდება ამის გამოყენება, იმიტომ ძალიან ძნობელები არიან ბავშვები, მაგრამ განსაკუთრებულად როდესაც გარდატეხის ასაკში არიან უფრო ზედა კლასებში, ისინი ყველა წვრილმას უკვირდებიან, ყველა სიტყვას უკვირდებიან და არ ვიცი აგრესიით პასუხობენ მე ამ ყველაფერს, გონიათ ჩაგრავენ. გარდატეხის პერიოდი როცა მეხუთე კლასიდან მეშვიდე კლასი ცოტა ისეთ რთული პერიოდია, რომელიც თვით დამკვიდრების პერიოდი აქვს და თავისთავად უფრო მეტიც არის მოძრაობაც, უფრო მეტიც არის ეს გადაფარაკებაც და აქტიურ ბავშვებზე ხომ არ გქონიათ კიდევ ასეთი შემთხვევა, რომ სულშენ ხომ არ მიპასუხებ? აი ეს პრობლემას ხშირად იჩენს ხოლმე თავს ბავშვი, რომელიც ერთი ტერმინია ასეთი, ხო, დიახ. მოგესალმებით. გისმენთ, გასასემოვნოა რომ მოხვდით დღეს თქვენთან და გისმენთ. სანამ ტრეინინგს დაიწყებთ საუბარს, სხვათაშორის შისის გრძნობით უსმენდი ვაიმე სადმე ხوارწდებოდი და ვაიმე ესეთი ფრაზა ხომ არ არის, რომელსაც მე ვიყენებ გაკვეთილზე, რაღაც მეშინოდა აი ამ ფრაზების მოსმენა. საბედნიეროდ მხოლოდ სამი მარტივი ფრაზა შეიძლება დავარქვა, რომელსაც მე აი ამ ჩამოთვლილი ფრაზებიდან ვიყენებ საგაკვეთილო პროცესში. გახლავართ პირველი კლასის მასწავლებელი დაწყებითის ქუთაისის ერთ-ერთი სკოლის პედაგოგი გახლავართ და აი მინდა ვთქვა, რომ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, ყველაზე მნიშვნელოვანია ურთიერთობის ინსტრუქციის მიწოდება ბავშვებისთვის. აი ყოველთვის ვაწოდებ ინსტრუქციას ბავშვებს, რა არის მნიშვნელოვანი, რომ მასწავლებელს და მოსწავლეს ჰქონდეს მეგობრული ურთიერთობა და იყოს კლასში მეგობრული წესები. და აი ძალიან კარგად ვიყენებ როგორც ერთ-ერთმა პედაგოგმა აღნიშნა სიჩუმის მეთოდს, როდესაც მე ვარ ჩუმა და მართმა იციან თავიდანვე, მე ვაწოდე ინსტრუქცია, რომ როდესაც მე ვარ ჩუმა, ჩათვალეთ, რომ მე ვარ ძალიან ნაწყენი თქვენზე, იმიტომ რომ კლასში არ არის სიჩუმე.
რომ კლასი არ არის დაწესრიგებული და ეს ჩემი მეთოდი ძალიან კარგად წერს, სადაც 1-2 წუთი შეიძლება დაიკარგოს საგაკვეთილო პროცესის, რომ მოსწავლეები მიხვდნენ, რომ მასწავლებელი ჩუმად რატომ არის, იმიტომ რომ ჩვენ არავართ კარგი, ჩვენ არავართ მოწესრიგებული, ჩვენ არავართ გაკვეთილისთვის მზად და ძალიან კარგი მეთოდია და მეორეს ვიყენებ თუ რაღაც ძალიან ბოლო გაკვეთილებზე მაინც უჭირთ მობილიზება, მეტყვეთეს, რადგანაც პირველ კლასელები არიან, ვიწყებ ძალიან ჩუმად საუბარს. და ისინი ცდილობენ, რომ მასწავლებელი რას ამბობს, მოისმინონ და ესეც ძალიან კარგი მეთოდი არის და თუმცა ამართლებს ყოველ შემთხვევაში ჩუმეც და ჩუმე საუბარიც. მადლობთ რომ ძალიან კარგი, მე პირველ კლასის პედაგოგი ვარ და მივიღებ აი ამ აღჩევებს და იმიტომ არის კარგი ასეთი ჯგუფები რომ ბევრ საინტერესო რჩევებს უზიარებთ ერთმანეთს, იმიტომ დამეწუნე რომ სხვაგვარი თაობა და აი უფრო განვითარებული ბავშვები არიან და ითხოვდი ინფორმაცია რას ნიშნავს, რომ უნდა კონდეთ მიწოდებული ეს ინსტრუქცია რომ რა არის ჩემთვის ჩუმე და რას ვეუბნები მე ამსი ჩუმით. უნდა იცოდნენ ეს ყველაფერი და თავისთავად მეჩვევიან და გამოიყენებენ შემდეგ ჩემს ჩუმის მიზეზი რა. კარგობა ძალიან დიდი. აი წეხან ქალბატონმა ნონამ ახსენა ერთ-ერთი ფრაზა არის ერთ-ერთი ასე რომ ვთქვათ მოსწავლის დამახასიათებელი ჩალაპარაკება და ბოლო სიტყვა მასწავლებელმა არ უნდა დაიტოვოს. მსგავსი ტიპის ქმედების დროს ძალიან კარგად ჭრის, ასე რომ ვთქვათ, ბოდიში ამ სიტყვისთვის სიტყვები. რა უნდა იყოს ახლა თქვენ, რა უნდა გააკეთოთ, რა უნდა მოიმოქმედოთ და მოიფიქროთ ისეთი, რომელიც მე რო ვიყავი თქვენი ასაკის, ან მე ან ჩემ კლას არ გაუკეთებია. მე შეიძლება ბევრ ამეზე თვალი დავხუჭო, აგარიდოთ, ან თვალით განიშნოთ, რომ ეგ მიუხთი, ან რაღაცა ისეთი, ძალიან ასეთი მიმართულებით, ისეთი, რომ არც შამპური დაწვა, არც მწვათის პოზიცია, აი ესეთი. ფიქრობ, რომ ძალიან კარგად მუშაობს მეშვიდე კლასის მოსწავლეებში. ხა მე პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით ვასწავლე ისტი მოგხსენებათ და კომპიუტერული ტექნოლოგიები ამ კლასებში ისწავლება და სადამრიგებლო მყავს მერვე კლასი და ცოტა ისეთი აქტიური ესენია, წლები არის მეშვიდე, მერვე და მეექვსე კლასიც ჭირდებათ მოსწავლეებს ისეთი მეგობრული იგიგრძნოს, რომ თქვენ არ ახართ მარტო მასწავლებელი და მარტო რაღაცა ის ხართ მეგობარი, რომელიც შეცდომებსაც აპატიებთ, მიუთითებთ და აი ამ კუთხით უფრო მეტ შეუღებულობთ საკაკვეთილო პროცესშიც და ისე ურთიერთობებშიც მოსწავლეებთან. დაწყებით ეს ფიქრობ, რომ უფრო ბევრი მეთოდი შეიძლება შეიტანოს მოსწავლემ და იქ უფრო ცოტა სხვანაირი დაკვირვება ჭირდება რამდენად მიიღებს. აი ის აი განსაკუთრებით უჭირთ, როდესაც მე-4-დან მე-5-ში გადადიან, იმიტომ რომ აი დაწყებითი პედაგოგები მაინც ვითავსებთ თან დედის ფუნქციას, ის პატარები არიან, სითფოთი. აი მე-5-ში რომ გადადიან, მე ხო თავისთავად საგნები სხვადასხვა მასწავლებლები შედიან, სანამ ის მასწავლებლები მიეჩვევიან, თითოეს გაიცნობენ, მე რაი ცოტა აი თავის დამკვიდრების მომენტი უჭირთ და ხშირად მოგვაკითხავენ ხოლმე აი შემდეგ დაწყებითი მასწავლებლებს ჩაგვეხუტებიან, მოგვეფერებიან, მე ცოტა და მე ისე გადავახავენ და რა თქმა უნდა ეს პერიოდი უჭირთ ძალიან და ამ დროს ძალიან დიდი ყურადღება ჭირდება ჩვენი დახმარება ძალიან. რა თქმა უნდა ხშირად აი სასიამოვნოა და გამეცინება ხოლმე წამოწდებათ. დედა მასწავლებელი ეშლებათ დედა და ძალიან თხილებ და სხვანაირები არიან და ამიტომ რა ვიცი. ჩვენც უნდა ვეცადოთ სითბო ვაგზნობინოთ, მოვეფეროთ. მართალია ზოგჯერ ნერვების ფასადაც გვიჯდებათ, ეხა დამერწმუნოთ ზოგი ძელკია ყველა ინდივიდუალური ბავშვია ყველა თავის შესაძლებლობებით კლასში, მაგრამ ჩვენ იმიტომ ვართ ამ საქმე და მოვთოკოთ ნერვები და სხვანაირად უნდა შევხედოთ აი ამ საქმეს. ბევრი აქტივობა ჭირდება, სხვადასხვა აქტივობები. ძალიან აი როცა მე-5 კლასში იყო ჩემი კლასი, როცა ჩავიბარე ასე ვთქვათ, სადამრიგებლო კლასი, ჩემთვისაც პირველი სადამრიგებლოა, მეც მაშინ დავიწყე მუშაობა ასე ვთქვათ პედაგოგად და მეც მასთან ერთად გავიზარდი ასე ვთქვათ და მოდივართ ნინელა ნაბიჯ-ნაბიჯ ვეცნობით სიახლეებს და ვერ გავთ ჩვენ პრაქტიკაში ასე ვთქვათ და
მოწადინებული ვიყავი, რომ რა შეიძლება მეტი სიახლე შემეტანა, მეტი ახალი აქტივობა ყოფილიყო მათ ცხოვრებაში და იმ დღეს მეუბნებოდნენ, როცა განვახორციელე, ხვალ რა იქნება, მასებლო, რა შემოგვიტანთ, რა იქნება, ესე იგი, მოდუნების საშუალებასაც არ გაძლევენ უკვე. ჩვენ თვითონაც ახლა მოგეხსენებათ, როგორც სიტუაციაში ვცხოვრობთ, როგორც დაძაბულში, ფსიქოლოგიური მომენტი, ბავშვები ძალიან განიცდიან ამ სტრესს და რაღაცა თუ არ გაუხალისეთ ეს ცხოვრება, ხო მარტო მიდის ესე მდორეთ და მარტო სწავლა, კი სწავლა როგორ არა, მაგრამ სწავლასთან ერთად ეს დადებითი მუხტი ჭირდებათ ძალიან. გეთანხმებით. აი მოსწავლეებთან, ვინც ის მშობლებიც წასული არიან საზღვარგარეთთან განსაკუთრებით. აი ერთი შეკითხვა დავსვი, რომ აი რამდენს გეხუტებათ დედიკო ძილის წინ. და მე ცოტა დავფიქრდი, რომ არ უნდა დამესვა შეკითხვა, იმიტომ რომ ვერაცია ხელი და რა თქმა უნდა ჩემი შეცდომა ჩავთვალე, რა ისეთი თემა იყო და აი მათემატიკის აქტიობასთან მინდა აღნიშნა ეს აქტიობა რომ დავამთავრე, იმდენად შევიდნენ ამ ჭკუის კოლოფის წერილის ასე ვთქვათ ემოციებში, რომ მესმის კლასში საუბრობენ ერთმანეთს ეუბნებიან, კი მაგრამ როგორ შემოიპარე ეს ჭკუის კოლოფა? ჩვენ რომ დაქშიო, კარები ხო დაკეტა ნონა მასწავლებელმა, საიდან შემოიპარა? ეხლა გავჩუმდი და მეორე როგორ ჩანს, ეხლა რო არ უნდა და ეღიარებია რომ შემოგვეპარა, იცი მე ყველაზე ადრე მოვედი და დავინახე ეს ჭკუის კოლოფა. მერე მთხოვეს რომ კიდე თქვენს აღნიშნე რომ უნდათ ესეთი რაღაც აქტივობები, რაღაც სავარჯიშოები. ეხლა მე მივიღებ ძალიან რჩევებს და ასე რომ ვთქვა კოლეგებისგან, ვისაც მაღალი კლასის მოსწავლეები ყავთ, მერვე კლასში სულ ფიქრობ რა შევიტანო აქტივობა კიდე, როგორც დამრიგებელი რა მოვიფიქრო ისეთი და მაღალი კლასის დამასწავლებლები თუ გვისმენენ ძალიან ხოთ, თქვენი გამოცდილებებიც გაგვიზიარეთ, რომ ჩვენც დავნერგოთ ჩვენს მოსწავლეებთან ეგ აქტივობები განხორციელოთ. კოლეგებო, ამარა გაქვთ შეკითხვები? გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით, გისმენთ. სხვათაშორის მე Facebook-იდან ვარ თქვენი ჯგუფის წევრი და ხშირად არ ვხვდები ხოლმე რაღაც რაღაცებში, იმიტომ რომ ვარ რუსულის მასწავლებელი და მაგალითად რამდენჯერაც დავდე რაიმე რუსულში აქტივობა იყო თუ სიგელი იყო თუ რაღაც, კომენტარები წამოვიდა ხოლმე ნეგატიური რუსული ენის მიმართ და ამიტომ ცოტა დათრგუნულად გძნობ ხოლმე თავს და არ ვერევი არაფერში. თუმცა არცერთ საგანზე ნაკლებად არ მუშაობ. და რაც შეეხება აი ყველაფერს გავაანალიზებ ერთად, თუ კი მაქვს საშუალება რომ მოისმინოთ, აი მაგალითად ფრაზებიდან დავიწყებ, რომ მართალი იყო ყველა ის ფრაზა, რომელიც გაჟღერდა და მეც ვადევნებდი თვალს, ხომ არ გამომიყენებია რომელიმე თქვა. პირველ რა თქმა უნდა, დამეგობრებო მოწოდეს ამ თავარია, აი არ მახსოვდება ავტორი, ეგ გაირეცხა ჭურჭელი. ასეთია, რომ სიყვარული ჭირდება ყველა აი ბავშვ მაშინ, როცა ის ყველაზე ნაკლებად იმსახურებს ამას. და ეს მართალი გამოთქმაც არის, ნაკლებად და მეტად ეხლა ყველა ბავშვი იმსახურებს, მაგრამ როცა თუნდაც მოსწავლეზეა საქმე, რომელიც მართლა მიჩნეულია, რომ ცუდის აქციელის არის ან რაღაც უმართავია, იმას ჭირდება სწორედ ეს დამეგობრება და იმასთან არის საჭირო ამ სიყვარულის მეტად გამოვლინება. და მე მქონია ამის აი მაგალითად ბავშვები, რომლებიც ისეთ პირადულზე ლაპარაკობენ ჩემთან და მე სხვა მასწავლებელთან, თუნდაც მეგობარ მასწავლებელთან არ მითქვამს ეს, იმიტომ რომ ბავშვმა ეს გაგიმხილა, შენ გაგხადა ამის თანაზიარად, ესე იგი გენდობა და შენ სხვას არ უნდა უთხრა და არ უნდა გახადო ეს მაგალითად სამასწავლებლოში ყველას განსაშჯელ საკითხად. მე ასე ვფიქრობ, რახან გენდო ბავშვი და გაგენხილა, ის ოჯახური იყო თუ ძალიან პირადი იყო და მე ძალიან აი მთელი როიტყვიან პორტფოლიო მაქვს ამისი ჩემს გულში და ჩემს თავში ბავშვების განდობილი თავიანთი პრობლემები და ვცდილობ ხოლმე სიტყვით მაინც დავეხმარო, იმიტომ რომ ოჯახში მაინც ვერავინ ვერ ჩაერევა. ახლა რა შეეხება მაღალი კლასების მასწავლებელს, მე დაწყებითებსაც ვასწავლე რუსულს და მაღალ კლასებშიც და ორი წელია გავაცილე მე-12 კლასი. აი ძალიან მეგობრულად ვიყავი ბავშვებთან და
როდესაც დამრიგ დირექტორი მეტყოდა, რომ მაგალითად ჩემმა ვაჟმა მოსწავლემა რაიმე ცუდი ჩაიდინეს, სულ ვიყავი მოსწავლეების მხარეზე. მიუხედავად იმისა, რომ გულში ვიცოდი, რომ ეს მათ გააკეთეს. Сул ვიყავე მოსწავლეების მხარეს და ამიტომ სულ ყველაფერს მეუბნებოდნენ. იმასაც კი, როცა მაგალითად შატალოზე მიდიოდნენ. წინა დღეს მაგალითად მეტყოდნენ, მომწერდნენ და უკვე ვიყავი მათ გვერდში და ეს მთელი საყვედური იყო დირექციის თუ რაც იყო, ყველაფერი გადადიოდა ჩემ ხრებზე. მაგრამ ამას ბავშვები მერე აფასებდნენ და დაამთავრეს უკვე სკოლა 2 წელია და დღემდე მაქვს მაგათთან მეგობრული ურთიერთობა და არახსნდებათ ჩემგან ისეთი რაღაც არამეგობრული დამოკიდებულება. აი ასევე მაგალითად მქონია ასეთი შემთხვევა, რომ ჩვენ სოფლის სკოლა გვაქვს და იქ ხანდახან რაღაც სამუშაოებია, ხან შეშასვლა ჩახინებდით მაღალ კლასის მოსწავლეებს, იმიტომ რომ არ არის ახლა სხვა ჩვენთან კომფორტული გათბობა და მე შემსულარ ბუფეტში მიყიდია მათთვის რაღაც ფუნთუშები, კოკაკოლები, პატარა ჩიფსები რაღაც და მიმიტანია, რომ აი ჩემი ბავშვები მუშაობენ, ვინც ის შეათ, ვინც ის ფული არ აქვს რომ იყიდონ რაღაც და აი ესეთი დამოკიდებულებით უფრო მოდის ბავშვი შენსკენ შემდეგ და ზედმეტ ნაკლებად შეიძლება ვერ სწავლობს ამ რუსულს ჩემ შემთხვევაში, მაგრამ მისმენს მაინც და ვიცი რომ პატივს ცემს და ვიცი რომ თვლის უკვე თავის მეგობრად და შესაბამისად მინიმუმ მის ყურადღებას მაინც ვიქცევ, იმიტომ რომ შეიძლება ვერ ისწავლოს ახლა რუსული, მაინც უცხოენა. ამიტომ მე ვცდილობ ხოლმე რომ სულ ვიყო ამ მხრივ ძლიერი და ვიდრე იმით რომ აი 20 სიტყვა ვასწავლო და ბევრი ტექსტი წაიკითხოს, შეიძლება ის ვერ გააკეთოს, მაგრამ მინიმუმ სიყვარულს იმსახურებ და მეგობრობას მათგან. Ну, ჩემი აზრი ეს არის. დავასრულე. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო იყო ნამდვილად მეგობრობა, რა თქმა უნდა. ყველაზე მნიშვნელოვანია და მოსწავლემ უნდა იგრძნოს, რომ თქვენ არ ახართ ასე რომ ვთქვათ მის რაღაცა მოწადინებული იმისთვის, რომ აღმოუჩინოთ რაღაცა დარღვევები, რაღაცა შეცდომები და ეს რა თქმა უნდა მოსწავლე როცა გაგენდობა და გენდობა და თავის აიდუმლოს გეტყვის, ის არ უნდა გამოვიტანოთ სააშკარაოზე. მე პირადად ჯგუფში დავდგი 5 გულახდილობისა და ნდობის 5 და მოსწავლეებმა ისეთი მესიჯები გამომიგზავნეს, რა თქმა უნდა თანვე უთხარი, თუ კი თქვენი სურვილი იქნება რომ ეს თქვენი მესიჯები მე მოსწავლეებში კლასის წინაშე წავიკითხო, კი ბატონო წავიკითხავ, თუ არა და დარჩება ეს საიდუმლოებად მე და თქვენ შორის და თქვენ უნდა გენახათ რა მესიჯები წამოვიდა, რა სურვილები, რა დედიკო მინდა ჩამოვიდეს საზღვარგარეთიდან. ხა მე დედიკოს ნამდვილად ვერ ჩამოვყანდი საზღვარგარეთიდან, მაგრამ გურწბელად მე-5 კლასში დავდგი მაშინ პირველად ეს და დღემდე არის ჩემს ადამიანებლო ყუჭი ეს და ყოველკვირეულად იყრებოდა ეს მათი ასე რომ ვთქვათ სურვილები, ან რა გამოსწორება უნდა და შეიძლება მასებელო მინდა დავჭდე ჩემ მეგობრის გვერდით თუ გექნებათ საშუალება. მას რა თქმა უნდა შეეძლო პირადად მოსულიყო და ეთქვა ჩემთვის, მაგრამ რატომღაც გადაწყვიტა რომ აი ეს მეთოდით, ამ მეთოდით გამოეყენებინა, აბა მე წავიკითხავდი თუ არა მის მეშის. ერთგვარი ესეც იყო ასე რომ ვთქვათ გამოცდა ჩემიც და მოსწავლეებისიც და ძალიან გაამართლა ამ მეთოდმაც, ამ გულახდილობისა და დობის და სურვილების აღწერის კუთი ასეთი იყო. და მე ვფიქრობ, რომ თქვენი წარმატება ზუსტად ასეთი ურთიერთობა მოსწავლეებთან, რომელსაც ცდილობთ შეინარჩუნოთ დღემდე. მეც ძალიან კარგი დამრიგებელი მყავდა, დღემდე ასწავლის ჩემი დამრიგებელი და ყოველი წლის 14 მაისი აგრამდე წელია უკვე დამთავრებული მაქვს სკოლა, ჩემი ჯგუფის მოსწავლეები, მეგობრები ვიკრიბებით ყოველ 14 მაისს 14 საათზე და დღემდე მოყვება ეს ტრადიცია და რომ არ ყოფილიყო ის მასწავლებლის, იმ ჩემი დამრიგებლის ის აქტივობები, ის ურთიერთობა, რაც ჩვენ ჰქონდა, დღემდეც არ შევიკრიბებოდი, ამდენი წელი გავიდა მას შემდეგ და ვფიქრობ, რომ ზუსტად ჯგუფის შეკრა და მეგობრობის შეკრა არის ჩვენ ყველა მასწავლებელზე დამოკიდებული, მათ შორის ყველაზე მთავარი არის დამრიგებელი. აი ეს მეორე პრობლემაა კიდე, რომ
ძალიან მეორე ბავშვის დედაა ჩასული საზღვარ გარეთ და ესეთი პატარები ყავთ მიტოვებული და წარმოიდგინეთ მათ გულებში რომ ჩაგვახედა. ერთ-ერთ მოსწავლეს ვუთხარი, რომ რაღაც ესე ვუთხარი, რომ შენ ეთყობა კონტროლიორი არ აკყავს სახლში მეთქი, იმიტომ რომ მეორე სკოლაშიც მუშაობ და ამ ბავშვს ჯერ არ ვიცნობდი ოჯახით და მასწავლებელო ნეტა მყავდეს კონტროლიორიო და მითხრა მე რომ 6 წელია დედა არ მინახავსო და მერე კი ვინან ეს სიტყვა რატო უთხარი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ხო ვის გულში რა ხდება. ნეტა კი მყავდეს კონტროლიორი, ანუ დედა სახლში. ბავშვი ნატრობს ამას და ამset დამოკიდებულების დროს ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ მართლა ადამიანური რესურსი უნდა გამოვიყენოთ ძალიან დიდი და ასევე მინდა კიდე ხშირად იწერება ხოლმე რომ მასწავლებელს თუ ბავშვი არ უყვარს და აი არა მგონია რომელიმე მასწავლებელი რომ ბავშვი არ უყვარდეს. ასეთი დამოკიდებულება რატო აქვს საზოგადოებას არ ვიცი. ვინ არის ახლა სკოლაში რომ ბავშვი არ უყვარდეს? თუნდაც ტერმინები რომ გვაქვს, ჩემი ბავშვი, ჩემი მშობელი, აი ვინ ამბობს რომ რაღაც სულ ყველა ამბობს ჩემი ბავშვი, ჩემი მშობელი, ხო ასეა? ესე იგი უყვარს და გვიყვარს და ამიტომ და რაღაცამტკიცება გვინდა ჩვენ სულ მუდამ ამ საზოგადოებისთვის რომ გვიყვარს ბავშვები და გვიყვარს მათი თითეული გადადგმული ნაბიჯი, არ ვიცი. დიდი მადლობა. კი მოგესალმებით, წარმატებებს გისურვებთ. სასიამოვნოა საუბარი. ყველა ალბათ ამ ფრაზების დროს თუ კოლეგების საუბრის მოსმენის დროს ჩვენ თვალწინ გვიდგას ჩვენი მოსწავლეები, ჩვენი საგაკვეთილო პროცესი და ძალიან სასიამოვნოა ასეთი მიდგომა და ერთმანეთის თანადგომა. მე მცირე კონტინენტიან სკოლაში ვარ და საინტერესო ალბათ თქვენთან შედარებით 30-32 მოსწავლე რო ყავთ, რომ რა ხდება კლასში, სადაც 2 და 3 მოსწავლეა. ალბათ არ ვიცი ვინმეს გაქვთ არ ამის გამოცდილება, მაგრამ რამდენიმე გაგიზიარებდით თუ შეიძლება. ანუ ხშირად როდესაც გვინდა რაიმე აქტივობის ჩატარება, ვცდილობ რომ მეც ვიყო მოსწავლე მათთან ერთად. ანუ თუ ვართ 2, უკვე 2 დავუშვათ, მესამე ვარ მათთან ერთად. აქტივობაში სახელებს ჩამოთვლით თუ დაგჭირდება რაოდენობა, ვათვლი თავს და ძალიან უხარიათ, როდესაც თანატოლი ვითავარ მათთან ერთად და უკვირთ ხოლმე. ერთი კიდე ასეთი მას ვცდილობ მათემატიკას ვასწავლო, რომ სპეციალურად დაუშვა ხოლმე შეცდომები, მაგალითში რომ აღმოაჩინონ და ისე გაუკვირდებათ ან გაუხარდებათ, რაღაც ესეთი მიდგომაც პოზიტიურია და ამართლებს. ერთი კიდე რომ დავუშვათ, თუ კი აღმოსდება რომ ერთი უფრო სწრაფად გაიგებს დავუშვათ და მეორე ვერა, მაშინ ვცდილობ რომ აი თუ ერთ ანუ ის წარმატებული იყოს მეორეს მასწავლებელი, რომ მისი ენით აბა შენ შეთვისეთ ჩემი ფუნქცია და აგვიხსენი დავუშვათ ეს საკითხი და ასე შემდეგ და რა ვიცი ასეთ პატარ-პატარა თამაშები წრის და ძალიან კარგი შედეგი გვაქვს. მადლობა. მადლობა პირიქით თქვენ წარმატებები. ქისმეთ კოლეგებო თუ ვინმეს გაქვთ რჩევები მოგცეთ. მინდა რომ შევიტანე ასეთი აქტივობა კლასში, ანუ მათემატიკის დავალებებს მიწერდნენ რეულში. ამას მე ვასწორებდი და რა თქმა უნდა შეცდომებს ვხსნიდი ამ დავალებებს. მერე ვურიგები მეორე დღეს, ისინი ასწორებდნენ და ანუ ისინი იყვნენ ჩემი მასწავლებლები და დღემდე შენახული გვაქვს ეს რეულები მასწავლებელო და ძალიან დადებითად იხსენებდნენ ამ აქტივობას. ანუ მათეც მათემატიკის უნარებს გამომუშავებას უწყობდი ხელს და ასევე თანატოლობის პრინციპი. მადლობა დიდი. შეიძლება ერთი რამ თქვა? რა თქმა უნდა, გისმენთ. მე ვარ მუსიკის მასწავლებელი, უკვე 27 წლის სტაჟი მაქვს. და აი სიმართლე რომ გითხრათ, სანამ ოჯახი მეყოლებოდა, ბავშვი მეყოლებოდა, ცოტა კაცრი სახელი დამჭა იქედან. თუმცა ვიყავი ცოტა ზედმეტად მკაცრი, ხა ეშინოდა თქო არა, მაგრამ რაღაცნაირად კაცრი სახელი. მაგრამ არ ყოფილა ბავშვი, რომ ქუჩაში შემხვედროდა და მაგალითად არ უხარდა მას ჩემი დანახვა და ხა რა დავიმსახურე არა. ახლა რომ წამოვიდა
ტექნოლოგიებზე საუბარდა გადავედით დისტანციურზე. მე მინდა ერთი პატარა რაღაც გაგიზიაროთ. ჩემი ნაფიქრალი რამაც გაამართლა, რომ შედეგზე უფრო გავიყვანე ბავშვები. გასწავლე ელექტრონული პრეზენტაციების დამზადება, სვეიშიც, პოვერპოინტშიც, ასე შემდეგ რა, რაც კი შეიძლება რომ იქ ტიმში რომ შევედით და თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა ისე კარგ რაღაცებს ნახულობენ, რომ მეც კი მჩება ჩხალებში რო თქვა პირიღია. და ბავშვი, რომელიც არის ერთ-ერთი მეცხრე კლასელი მყავს, ჩემი შვილის კლასელია და დაუწერი ახლა ვაქულა, რა თქმა უნდა ეს ქულები ქედან არ ისე ზოგადად რომ დაუწერო, აი წავიყვანო მე კომენტარს ვაძლევ, აი ეს ამა ყველაზე კარგად რომ დაფიქსირებული რომ კომენტარს როცა ვაწოდე ბავშვის, ცდილობს გააკეთოს და არ გამომეხმაურა ეს ბავშვი და სკოლაში რომ მივედი მითხრა რომ ასე უნდა იყოს ვაქულა, რაღაც ვერ გავაკეთე მე ისეთი რომ აი ათები მიუღია მაგალითად ამას ამას და ვერ გააკეთე კი არა, ალბათ არ გინახია მეთქი კომენტარი და კი ვნახიო, მაგრამ კარგი იყოს, რატომ იყოს მე ვთხარი. და რატომ კომენტარს არ მიაქცი, რა შეიძლება ვერ გავაკეთო, დავაჯინე სკოლაში მეორე სართულზე კი მოდის ინტერნეტი და გავაკეთებინე რაღაც ვიდეოს შეაგდება, ნუ მინდოდა რომ ყველაფერი ცოდნოდა და ამიტომ თორა განაკვლის დაკლებაზია ეგ საუბარი. და მე რე ნიშანი რო არ გადასწორდება, მე ვთხარი ეს არ არის ისეთი ნიშანი, რომელიც არ გადასწორდება. მოდი გავასწოროთ, მოდი ვისწავლოთ იმის ჩაგდება, მოდი მთავარი ძირითადი ამოვიღოთ თემიდან და არა მაგალითად იქ ყველაფერი რა წერია და აკოპირო და გადმოიტანო ინტერნეტიდან, არა მე ვთქარ მე ხო ვერ გიყურებ თქვენ საიდან წიგნიდან იწერ თუ შენი ნაზრებს წერ, მე ვთქარ და დავაკეთებინე შევედი მე რა თქმა უნდა შევამოწმე მისი დავალება და ეს რიანი მოვშალე, იშლება რა თქმა უნდა იცით ეს რიანი და უწერი 10 და გაგიჟებული ბავშვი ჭიშკართან მიცდი და როდის მივიდოდი მთელი სამი გაკვეთილი მე რო და მცირე კომპიუტერია სკოლაში ვარ კიდე და იქიდან სანამ მოვიდოდი რომ გამოვარდებოდა თუმცა სუნიმოს რომ აი მიმართლა მივიღე ესეთი იმდენად ისე შედეგზე წამოვიდა ეს ბავშვი რომ აი ცდილობს მირეკავს ხოლმე მესენჯერში რომ მასთან რამე ხო არ მოგეწია მე დღეს არ ვიყავი მე იმ დღეს არ ვიყავი რამე ხო ანუ ბავშვი უნდა კარგი კომენტარი ეხლა რაღაცას წაულ კომენტარებს წერ არა მაგრამ აქ ჩემი სკოლის წარმომადგენლები ძალიან და იციან რომ ტყვის არ ვიტყვი უნდა ზუსტი კომენტარი რა ვერ გააკეთა. თუნდაც გაკვეთილს, უნდა ზუსტი კომენტარი. სიტყვიერიც უნდა, წერილობითიც უნდა, იმიტომ რომ ხუთი მოდალობა არსებობს, ხო, ახმის ტიპის ბავშვები არიან, ასეთი ვინ როგორ აღიქვამს, ზოგი ვიზუალისტი ბავშვია, ზოგი კინესთეტიკი ბავშვია და ის კეთებით უფრო მოწონსწავლა და იმ კეთებით უფრო იმახსოვრებს იმას, რასაც აკეთებინებ და რასაც ასწავლი და ზოგი წერილობით, აი მაგალითად სმენითი ინსტრუქცია არანაირად ვიზუალ ბავშვი არ ჯდება. აი ეს ბავშვი არანაირად არ აფიქსირებს მისტავში. სიტყვიერი თუ ანახე, აი თუნდაც წინში მიუთითე ეს ასე, ეს ისე გააკეთე, სამშიფრე ეს უნდა დაფაზებოდეს. ვიზუალისტები უფრო მეტი ჭარბობს საერთოდ ზოგადად ვიდრე აუდიალისტები და ვიზუალისტები ჭარბობს და ჯობნიან კიდევაც იმაზე დაც ხო არის საფეხურებზე, რომ ვიზუალურ ტიპში მიდის, შემდეგ ვიზუალისტებისთვის მოსარგებ ასე რომ ვთქვა, ტიპში მიდის სწავლება უკვე ზედა საბაზოს რომ გაცილდება და დაწყებითებში კიდე უფრო ვინ როგორ. მყავს ახლა მე რამოდენივე მოსწავლე ერთი პირველ კლასელია. მოძრაობს, ნუ არ ვიცი. მერხებში და ზადი შენგენაცოლე, რას ლაპარაკო ვერ ვაჩერები გოგოა. მაგრამ ერთხელ უთხარი აი პირველად როცა არ იცი ბავშვი, ახლა ნინი მითხარი მე რა ვთქვი მე. აბა მითხარი ახლა შენ მე ამის ჩაბო მიჭიჭი გაყალა. ერთხელ ის. ვიდრო იმან შენი მოძრაობაში. შვენიერ კარგად მოგისმინა თურმე, მაგრამ აი რა ქნას რო არ ამოძრავს ის ხელები და ფეხები არ შეუძლია რა. კი ბატონო, და აი ეს რო გავი ვისაც უნდა და მოეწონება, მე მას შეხვედრებსაც ვატარებ კოლეგებთან შაბათკვირაობით და ასე უნარწოების რაღაცები წინდა ძალიან გამოგვაძგაო გოგონები მეუბნებიან კოლეგები და მე სხვა ყველას ხელი მოუმართოს ჩვენი საყვარელი ბავშვები აი გაუსაძლის მდგომარეობაო რო იტყვიან ყველაზე მეტად, ან კორონაზე მეტად უფრო აი ხესებს ზემოს რო ხსენებენ ბავშვები ამას განიცდიან ჩემთან პირადად. და მოდი მასალა პრეზენტაცია გავაკეთოთ, არ მინდა მე ხარ ამიშარებ. ჯერ გადაწყვიტონ, მოდი უფრო სემა რა მოხდება და მე ხარ ახალ ისეთი სამანის აკლოპა დიდი ჯული ძალიან. აი ხარეთ გულთან მიაქ ყველაფერი და ამიტომ ჩვენც მივიტანოთ გულთან. აი ამის თქმა მინდა. აი ხარ. დიდი მადლობა თქვენც. იგლება თქვა ორი სიტყვა. კი, რა თქმა უნდა, გელოდებით. გისმენთ. მინდა მადლობა თქვა ვებინარისთვის. ესეთი საინტერესო და აქტუალური თემა იყო წამოწეული წინი, რაც არის თავაზიერი მიმართვა მოსწავლეებთან დამოკიდებულება.
რომ მოვისმინე, ამომიტივტივდა ჩემი ნათქვამი სიტყვები, მაგალითად, რაღაც ისეთი აცხადნიშნე რა დაგემართა, რა კარგი იყავი, ან რა კარგი იყო შენი ძმა. ნუ და დავფიქრე მე რომ მე მართლა გულწრფელად ვთხარი რომ რა დაგემართა, რა კარგი იყავი და ასე შემდეგ, მაგრამ რომ დავფიქრე სემინარის დროს ვიფიქრე რომ ახლა ყველა ბავშვი ერთად არ აღიქვამს ხო ნათქვამს და უწაზობი ცოტა აგრესიით შეხდება ზოგი შეულებს და აი წარმოვიდგინე მოსწავლე რომლისთვისაც შეიძლებოდა მეთქვა ასეთი სიტყვა და მას მე უხეშად მოვეშორებინე და ასე შემდეგ. ასე რომ ეს გასათვალისწინებელია ჩემთვის. კიდევ ასეთი სიტყვა იყო აქ გაიჟღერა, მაგალითად ძალიან აქტიური მოსწავლე როა სულ თვითონ რომ უნდა რომ იპასუხოს, სულ შენ ხომ არ მიპასუხებ, ეგ მართლა არ მიტყვარს, იმიტომ რომ მე მასთან ასეთ ბევრი და შემიძლია ხშირად მიტყვარს ასეთი მოსწავლეებისთვის, რომ მოდი ახლა მარიამს მოუსმინოთ, იმ სახელით მიტყვარს მისთვის, რომ მოდი ახლა სხვას მოუსმინოთ და აი ასეთნაირად ვცდილობ რომ ეს მოსწავლე როგორმე მივახვედრო იმას, რომ აქ ყველა თანაბარია და თანასწორია კლასში. სხვა აი ბავშვი ის იყო კიდევ ბავშვებო რომ ზოგჯერ წყვით და ასე შემდეგ, მე ზედა კლასებს ვასწავლი და ბავშვებოთი არ მივმართა, უფრო მირჩევნია მეგობრებო და უფრო რაღაც ჩემო მეგობრებო და რა ვიცი თვითონაც აი ტოლა და სწორად რომ მიიჩნევ მოსწავლეს და თავს ის უფრო გისმენს და უხარია ეს რა თქმა უნდა საათი აღვიქვამთ მათ. კიდევ იყო ასეთი რა თქვი აი მოსწავლემ და უფრო დამათიზოს რაღაც ბოლო სიტყვა თქვა და რა თქვი და ეს მეც არ მომწონს აი ბოლო რომ აი იყოს ის მას გაუხარდეს იმასაც რომ გაუშვათ რომ რა თქვა და გაჩერდა მასწავლებელი აღარ უთხრა საპასუხო და ცოტა იმანაც იგრძნოს მოსწავლემ იგრძნოს რომ არც ისე ცუდია და ასე შემდეგ. ну რა ვიცი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ეს და ბევრი რამე გასათვალისწინებელია ბევრია ჩემთვის. შეიძლება ვთქვა? მადლობა ძალიან დიდი. კი რა თქმა უნდა გისმენთ. მოგესალმებით. ბატონო ნონაც გისმენს ხო? მოგესალმებით ყველას. ყველა პედაგოგი მიყვარს, ყველა პედაგოგი ნამდვილად. კი, თქვენთან გულისყურით გისმენთ საინტერესო ამბებს და მადლობა. რადგან დაუფიქრდით, ბოდიშ გიხდით, რადგან დაუფიქრდით, ქალბატონო ნონა, იმ ტერმინებზე, რაც თქვენ ჩამოთვალეთ და გადავხედეთ ჩვენ პრაქტიკას, ვაიმე რომელი გამოვიყენეთ, რომელს ვიყენებთ ხშირად ან არ გამხომ არ გამომიყენებია, ესე იგი შედეგიანი იყო ეს თქვენი პრეზენტაცია ნამდვილად და მნიშვნელოვანი საკითხი იყო განხილული. დიდი მადლობა კიდევ. მადლობა. ისმენთ ბოდიში შეგაწყვეტინეთ. არაუშავს. უღრმეს მადლობას მოგახსნეთ ასეთი კარგი ვებინარისათვის. ძალიან ძალიან მიყვართ მოტივირებული პედაგოგთა ჯგუფი. ყოველთვის თქვენთან ერთად ვარ, მაგრამ რატომღაც სიტყვაში გამოსვლა მიჭირს და მინდის. იმიტომ ალბათ შენ ბავშვობიდან წამოსული როგორც რომ მე კომუნისტის დროში გავიზარდე მოსწავლე ვიყავი და ალბათ ის დაგუნვა კიდე მომდევს და ფიქრობ, ვცდილობ რომ ყოველნაირად ვიყო შემართებით და ასეთი შეცდომები არ დავუშვა. მაგალითად პირველ კლასში როცა დავიწყე წელს მუშაობა, პირველი კლასი მყავდა და დისტანციურად პირდაპირ ხოდა სულ სამი მოსწავლე მყავს კლასში ჩვენ მაღალმთიან რაიონში ვმუშაობ და ესე იგი ბავშვები ყველა ჩვენ სიტყვას უკვირდებიან ასე ვფიქრობ როცა ბავშვებს ვაქებდი ყოჩახ ყოჩახ ვეუბნებოდი თურმე ერთი გოგო მყავს და ორი ბიჭი თურმე გოგონა ითვლის რამდენჯერ ყოჩახს ვეტყვი თვლის და გაკვეთიზე ვარ და უცე ბავშვი აღარ მყავს ტირის დედამის და აღარ მინდა გაკვეთილიო გოგო რა დაგემართავ და მისი უბნებოდა სანდროს და ბექას ორჯერ უთხრა ხუთჯერ უთხრა ყოჩახ და მე სამჯერ მხოლოდო. ესე იგი თურმე ისინი ჩვენ ყველა მოქმედებას ჩვენ ყველა სიტყვას ყველა საქციეს აკვირდებიან და ვფიქრობ რომ უნდა ვაკონტროლოთ თავი ბოლომდე მასწავლე პედაგოგებმა რომ არაფერი შეგვეშალოს მათ მიმართებაში და დაღი არ დაესვათ მათ და ჩემი ბავშვები და მოყოლებული ეს წინ ადგილზე დაჯდომა წინ ადგილზე მერხზე დაჯდომა უყვართ რომ ამბობენ ეს მართალი არის. ვიყავი ტანად დიდი მე მოსწავლე და მინდოდა მეგობარ ჩემ მეგობართან გვერდში ჯდომა და მასწავლე ასეთ სიტყვა მითხრა ჩემ მასწავლებელმა როცა დედაშენი გახდება მასწავლებელი მან დაგაჟინოს ერთად ეს დღემდე მახსოვს. და ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება ყველა პედაგოგისთვის
თხოვნა რომ გაუფრთხილდეთ ბავშვებს მართლა ისინი ჩვენი საგანძურებიან და ჩვენი მომავალი თავობარი და ჩვენთვის ყველაფერი არიან და არც ერთი სიტყვა ისე არ უნდა ვთქვა დაუფიქრებლად რომ მათ დაღი არ დავასვათ. მადლობთ ყურადღებისათვის. მადლობა პირიქითვინ. ეთყობა ამ ყოჩახს დათვლას. ბახში ხდებოდა ხოლმე ალბათ მასალაპელი იწვლიდა თუ რატო იწვლიდა ეს ბავშვი ყოჩაღებს. ხო, ალბათ. შეიძლება ცოტა იუმორისტული კუთხით მინდა შევხედო კიდე. არა მარტო ტერმინებს და ყოჩახს იძლევან ბავშვები, ძალიან კარგად აკვირდებიან ყოველდღე მისი მასწავლებელი როგორ გამოიყურება. რამაცია თუ შენიშნავენ თავიდან ფეხებამდე ათვალიერებენ, ამიტომ მოსწონთ, როცა მასწავლებელი ესეთი ლამაზი ჭრელი ფერებით შედის გაკვეთილზე. ერთი ლამაზი ხართ მასწავლებელო, რა ვიცი. ერთი მიგე დავამატო უკაცრავად. ერთ-ერთი მომდის გაგისწრებინეთ. მანიკური რატომ მომიტანებით იმის მასწავლებს მანიკურისვე და შენ არა მინდა რომ შენს ქონდეს მანიკური მასწავლებელი. ძალიან კურიოზული ერთი კურიოზული შემთხვევა მითხა გავიცენო რატომღაც არ ვატარებ ხოლმე აი ცოტა ძელს აყურებს იმიტომ მაგას რატომღაც და აი გულით და მაჩუკა ერთმა მოსწავლემ თქვა რა თქმა უნდა ბიჟუტერია იყო ეს ძირფასი არ იყო აკედია ბიჭვა თავის დედიკოს და მაგიდაზე მაჩუკა და რატომღაც რო არ ვიკეთებდი არმე ვაქციო ყურადღება ერთი კვირა მელოდა ამ ბავშვმა ორი კვირა მელოდა და მე უკვე შენიშნა მომცა დამიწუნეთ იცი რატომ არ გაიკეთეთ მასწავლებლო ჩემი ნაჩუ გარის აყურე და იძულებული გავხდი რომ ერთი დღე საყურები მომწადათო ძალიან თბილები და არ ვიცი უზომოდ შეუძლიათ გამოხატონ სიყვარული მადლობა დიდი ისმენთ კიდე ხომ არა გაქვთ ვინმეს თქვენი პრაქტიკიდან მაგალითი აქაც იწერება წერენ ჩვენი კოლეგები პარასკევს ერთმა მითხრა რა ლამაზი ხარო და სხვებმა მიაძახეს როდის არ არის ლამაზიო ჩვენი მასალბელო და მესია მომდაო ძალიან კარგი ნებისმიერი სწორად ნათქვამი ფრაზა საპირისპირო დაღიქმება თუ ინტონაცია არ იქნა კეთილგანწყობილი, საქმიანი და გაკონტროლებული. გეთახმებით, გაბატონო მარინე. კი ბატონო, ინტონაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. შეკითხვები მე მგონი არ არის, არც ხომარ გნებავთ. ძალიან საინტერესოა, მე პირადად მივესალმები მოსწავლეებს, ჩემო პატარებო მეგობრებო. ძალიან უხარიათ, როცა თავაზიანად მიმართავ, მთელი დღე კარგი განწყობით არიანო, წეს კალბატონი ინგა, კი ბატონო, გახმებით. დაწყებითებში ძალიან შედარებით უფრო მარტივად შეიძლება იყოს საქმე იმ კუთხით, რომ ისე არ უკირკიმალებენ ასე რომ ვთქვათ ჩვენს მიერ ნათქვამ ფრაზებს როგორც მაღალ კლასებში ეს სიტყვა გამოვიყენე უკირკიმალებენ შეიძლება არ იყოს ისა მაგრამ მართლაცი არის ზოგიერთი მოსწავლე ყველანაირად ატრიალებს ამ ჩვენ ფრაზას და ამიტომ გჭირდება რა თქმა უნდა დაკვირვება მოსწავლეებთან ურთიერთობისას უღრმესი მადლობა ყველას, ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო ძალიან თქვენი ასე რომ ვთქვათ მოსაზრებები, თქვენი გამოცდილების გაზიარება, უღრმესი მადლობა ქალბატონ ნონას. ყოველთვის მიმართავ ჩემო პატრონს. დიახ, თუ გაქვთ აპაკი ერთი შეკითხვა მაქვს. აი სტიკერები შეფასებასთან დაკავშირებით, რა აზრის ახართ? დაწყებითებს შეაგვიწერეთ აი პირველ კლასში მაგალითად პირველ მეორე კლასში ოჩაღების დათვლის არ იყოს იმ სტიკერებსაც ითვლიან ხოლმე ბავშვები მაგრამ აი ყველა ხომ ერთნაირად ვერ ასრულებს დავალებას ერთნაირად კარგად შესრულებული ხო ვერ მოაქვს და აი შეცდომა ხომ არ არის ერთსაც ჩაუ ვისაც კარგად აქვს შესრულებული იმასაც სტიკერი ჩაუკრა და აი ვისაც კარგად არ აქვს შესრულებული თუ არ ჩაუკრავ და ესეც უხერხულ იმას ქვის აი კლასში და ამასთან დაკავშირებით თქვენი აზრი მაინტერესებს
მე მაგალითად არაზრუს არ ვიყენებ. მაქვს სკოლა მას დაგვირიგა საჩიქრად, მაგრამ არაზრუს არ ვიყენებ, იმიტომ რომ ორავის მიმაჩნია, რომ ბავშვს შინაგანი мотиваცია უნდა ქონდეს, ვიდრე გარეგან. ხო და ამიტომ ეს რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა პირველ კლასს შინაგან мотиваციას ისე ვერ მოუთხოვს მაინც და მაინც, მაგრამ აი თუნდაც შეფა დავალებაში, დავალების ბოლოში იყო ჩაღი რომ მივაწერო თუნდაც, აი ესე არასწორად მიგაჩნია. ყოჩახი მაინც რას ნიშნავს? თუ ყოჩახი ნიშნავს, და ლამაზად გიწერია. ანუ მარტო ყოჩახით ვერ იგებს ბავშვი, რატო მის მიცეს ესეთი შეფასება მას? არა, ხო დაუკონკრეტებ, რომ აი ლამაზად გაქვს ეს დაწერილი ვთქვა, ან სწორად გიწერია, ყოჩახ ასე გააგრძელე ვთქვა, დავალებაზე ვიცა, დავალების შესრულება. ჩვენ იმდენად ავტორიტეტული ვართ მათთვის, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი სიტყვიერი კომენტარი მისთვის სავსებით საკმარისია, ვიდრე იქ ჩაწერილი რაღაც ისეთი ფრაზა ყოჩახ. ეს უფრო მე ასე მიმაჩნია, მე არაზრუნავ, აი ჩემს სიტყვიერ კომენტარს უფრო განმავითარებელს, უფრო ვაზრებ უპირატესობას და ჩემი გამოცდილებიდან, ვიდრე აი ამ სტიკერებს და რაღაც სტიკერებს და აი ამათ ვიყენებ რაღაც, აი თუ ბავშვებს რაც დავალებას შევასრულებინებ, რაღაც წერილებს გავაფორმებინებ, სადაც დაუკრავ რამდენიმეს გასაფორმებლად, ესე ვთქვი. კი, მაგრამ ბავშვი მაინც ყოველთვის ითხოვს შეფასებას ჩემი აზრით. ხო და მე კაცუნებს უხატავ, თუ მაგალითად ცოტა კარგად არის შესრულებული, გაცინებულ კაცუნას დაუხატავ, თუ ცოტა რაღაც. აი ამასაც ვაკეთებ ხოლმე და იმიტომ მაინტერესებდა თქვენი აზრი. ეს ცოტა ეგ მეთოდი, მაგრამ იმედენად რაი ისეთი რაღაცები გამოიწვია, ძალიან გათვლილი უნდა ქონდეს ყველა დეტალი, ყველა რაღაცა, მაგრამ იქ რაღაცას ისეც იწევს. მე ანუ მე ვარჩიე რომ უკვე აღარ გამოვიყენო არც ესეთი არც სტიკერი და არც მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩემი აზრით, როდესაც ადრე რამდენიმე წლის წინ ჩვენ ტრენინგი ჩაკოტარებია, ხოლმე ყოველთვის უთქვამთ, რომ სტიკერი არ გამოიყენოთ, ეს იგივე განსაზღვრელი შეფასებაა და ამიტომ არ ვიყენებ. პირადად მე არ ვიყენებ. და არ ვიცი ეს სხვა როგორ იყენებს, ეს საინტერესოა. არა, ბევრი იყენებს ახლა, მაგრამ რამდენად დამართლებია, აი ეს ინტუიცია თქვენგანაა. არა, ეს როგორც განსაზღვრელი შეფასება ისეთიაო და აქედან გამომდინარე დაწყებით ძირითადად ჩვენ ვაძლევთ მათ განმავითარებელ კომენტარებს. ნუ თუ კი შეგყოთ, რომ თქვენ კლასში რაღაც ამ სტიკერების გამოყენება შეიძლება რაღაცა პრობლემა არა და უსწრებულება შეგიქმნათ, თავის რაღაც ფაქტია, უნდა შეწყვიტოთ ამ სტიკერების გამოყენება და თუ კი ამ სტიკერების გამოყენებით თქვენი მოსწავლეები უფრო მეტად აქტიურობენ, მეტად არიან უკეთ რა თქმა უნდა. ეს ხო მესმის შენ. არ გხვდება ამითი. ქალბატონებო, ტელეფონები ზესაუბრისას გამოვთოთ მიკროფონები, ძალიან გთხოვთ. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ხოლმე რა გაქვთ შეკითხვები? კი ბატონო, ვუხატავ ყვავილებს და ვუწერ მიყვარხარობ პედაგოგი გწერს და კარგი კომენტარის შემდეგ სტიკერებს არ ვიყენებო, რა თქმა უნდა, წერიათ ასეთი. Ну, გააჩნია ვინ როგორ ასე რომ ვთქვათ, ყველა მოსწავლე და ყველა კლასი ვერ იქნება ერთნაირი, საჭიროებებზე მორგებული, თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ, როგორი უფრო ჯობია თქვენი მოსწავლეებისათვის. მე მგონი ამ სტიკერების გამოყენებასაც არავინ არ გვისყუდავს, თუ კი რა თქმა უნდა იქნება ის გონივრულად გამოყენებული. უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი ყველას კიდევ ერთხელ. უღრმესი მადლობა ქალბატონ ნონას. საინტერესო შეხვედრისთვის, საინტერესო საკითხისთვის. ქალბატონო ნონა, თქვენი მიკროფონი მე მგონი გამორთულია. არა, ჩართული მაქვს. პირიქით, მადლობა რომ მომისმინეთ. და ესეთი საინტერესო საუბარი გამართა, ბევრი მეც დავინახე, რჩევა მივიღე, გავითვალისწინებ და ძალიან დიდი მადლობა ამ პოზიტივისთვის, რაც მე ამ ჯგუფში დავინახე დღეს და ვხედავ საერთოდ და იმედია ასე გავაგრძელებთ თანამშრომლობას, როგორც შეგვიძლია. კი ბატონო, უღმესი მადლობა, დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით, კოლეგებო, წარმატებებს გისურვებთ ჯანმრთელობას და მშვიდობას, რაც მთავარია.
დიდი მადლობა. მადლობა. ნახვამდის უღმესი მადლობა. ნახვამდის მადლობა. მადლობა ძალიან დიდი.